Da, dreș am şabătii de cronica pleușit tradițiile rubricii serile bii mezestroa. Aghmuc darom ușangi chei de Slavrenti Beria, Georgi Sakadis piesi stat aristros scenarii şed slastholda. Tîdim să chiobi câte slas ormut da otx as mezcta deportatii problemes. În piesi de camo eh maura romasat trisinatle drem diaru chilos. Ușangi chei de arkivist da mușa obistros a zogado obistui. Snobili magwat zebi să camde ut snobi atobit serile aghmuc da. Amundi caluchel nazar pisai dumos axlatuan Georgi Kalandiaga guandops. Ușangi Chheidze, სახელი რომელიც ქართული თეატრის ისტორიას უფრო მრავლის მსვლელსა და მნიშვნელოვანს ხდის. Ასეთივე საინტერესო აღმოჩნდა მისი არქივი, რომლის დამუშავებაც საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში უკვე დასრულდა. Chheidzes არქივში გალაქტიონ ტაბიძის, მიხეილ ჭიაურელის, იოსებ გრიშაშვილის, კოტე მარჯანიშვილის და სხვა მოღვაწეთა საქმიანი წერილები აღმოჩნდა. Matche sahib, sa zogadoebam gergerobit arpeli tsota. Epistolar rumnem kvidreobas shoris, qolaze gamorcheuli Sandro Akhmetelis, dghemde utsnobi baratia. Ეს არის წერილი უშანგი ჩხეიძესადმი, რომელიც დღემდე არ არის გამოქვეყნებული არსად და არ იცნობს მას საზოგადოება. Სანდრო ახმეტელი აღფრთოვანებულია უშანგი ჩხეიძის ჰამლეტის თამაშით. მოგეხსენებათ, ეს იყო პირველი დიდი როლი უშანგი ჩხეიძის შემოქმედებაში და იგი უსურებს მას აი სულიერ წარმატებას მომავალში. Arhivში დაცულია უშანგი ჩხეიძის მიერ დაწყებული რამდენიმე პიესის ფრაგმენტი. Მათ შორის არის ეპიზოდი მესხეთში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. Იგი 1954 წელსაა დაწერილი და უნდა ვიგულისხმოთ, რომ ავტორი მესხთა დეპორტაციის პრობლემას ეხებოდა. Ușangi Chheidze ცდილობს, რომ გამოეხმაუროს ამ თემას და რაღაცნაირად ასახოს დრამატურგიაში. Interesit ეს უშანგი ჩხეიძის მიერ დაწერილი პიესის გიორგი სააკაძის სცენური ისტორიაც. Ამ შემთხვევაშიც საბჭოთა იდეოლოგიამ პიესაზე თავისი კვალი დატოვა. Ერთ-ერთ წერილში აღნიშნულია ის გარემოება, რომ ბერია მიუთითა თეატრის ხელმძღვანელობას იმის შესახებ, რომ პიესა დამთავრებულიყო აუცილებლად გიორგი სააკაძის გამარჯვებით და საქართველოს მტრების დამარცხებით. Მართალია, უშანგი ჩხეიძემ აღწერა მოვლენები ისტორიული სინამდვილით, მაგრამ იმ პერიოდის იდეოლოგია სჭირდებოდა, რომ პატრიოტიზმის თემა საკმაოდ ღრმად ჩაენერგათ მოსახლეობაში. Ușangi Chheidzes არქივი კიდევ უფრო კარგად გვაცნობს მის პიროვნებას, თუ რა საქმიანობით იყო იგი დაკავებული თეატრიდან წასვლის შემდეგ და სრულყოფილ სახეს აძლევს იმ შემოქმედებას, რომელსაც უშანგი ჩხეიძემ მთელი სიცოცხლე მიუძღვნა. Ძალიან საინტერესო და ისტორიული წერილების შემდეგ გადავინაცვლეთ